კიდევ ერთი ნატრის მძივი შევფუთოთ ერთად. ეს ნატრის მძივი დამზადდა ჩვენი ძვირფასი დიდი ხნის მკითხველისთვის, რომელსაც თითქმის ყველანაირი თილისმა და სამაჯური აქვს ყველა თემის და ყველა შესაძლებლობის ჩვენი სახელოსნოდან და ამჯერად დიდი სიხარულით შეხვდა ამ სიახლეს, რომელიც არის ნატრის მძივები და ჩვენს დიდი ბედნიერებით დავუმზადეთ. ამ მძივის ძირითადი თემები არის სიყვარული, წარმატება, ქალური ენერგიის გააქტიურება, ახალი ურთიერთობის მოზიდვაც შეუძლია უშუალოდ ამ მინერალს, რომელიც არის მარწყვისებრი კვარცი და ასევე არსებულ ურთიერთობაში ახალი ენერგიის შემოტანა. ჩვენს მარწყვისებრი კვარცის ნატრის მძივს დღეს ახლავს განსაკუთრებული საიდუმლო საჩუქარი ურთიერთობის ისარი ცოიზიტით. ცოიზიტი არის მინერალი, რომელიც აერთიანებს რამდენიმე თემას, დაცვას, სიყვარულს, ფინანსებს და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას გვჭირდება უსაფრთხო, ჰარმონიული, სტაბილური და თუნდაც ფინანსურად დამოუკიდებლად ძლიერი კავშირი პირად ცხოვრებაში, ხო ასეა? ამიტომ სიხარულით დავუმზადეთ ეს საიდუმლო საჩუქარი ცოიზიტიანი პირადი ცხოვრების ისარი, რომელმაც თვითონ იცის, რა უნდა მოუტანოს მფლობელს იმისთვის, რომ უკეთესი, ბევრად ჰარმონიული, სტაბილური, მრავალფეროვანი და ყოველდღიურად ხალისიანი პირადი ცხოვრება ჰქონდეს. ასე გამოიყურება ჩვენი ნაკრები შეფუთულ მდგომარეობაში, უფრო სწორედ ნახევრად შეფუთულ მდგომარეობაში. დღევანდელი თბილისის კურიერი უკვე წასული არის. ამიტომ ამამანაც ან დავაწევთ მის მფლობელს და დახვდება ზუგდიდში ზეგ, ან შეიძლება დღეს საღამოსაც მოესწროს და ტაქსით გავუგზავნოთ. ეხლა მივწერთ და გავარკვევთ როგორ სჯობს.